მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტზე შეხვალთ მარჯვენა საკუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ account-ზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა საკუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი განახებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, ჩემ შემთხვევაში არის Melfly Hopey. და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, ჩემ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობი confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Melfly Hopey და დღეს შემოგთავაზებთ Roblox-ის ახალ ვიდეოში ერთად ნაკავშირებით და დღეს ჩვენთან ერთად არის ბატონი Crazy Panda, ბატონო Crazy Panda, მესალმებით. აუ, აუ, რა შემოსვლა იმენა პანდუკელასკან. მოგეთ სასტავი, გადავწვით რომ გადავგვეღო ისე და ისე ჯეილი, კიდე გავდანე რომ ხალხი ითხოვს, მე როცა გადავიღე ობი მაგ ვიდეოს კომენტარში დამიწერა ბევრი ადამიანმა რომ რატიო გადაიღეო ჯეილიო დღესო და ნუ უშენ ვერ მოახერხე გადაღება და მეორე ვიდეოს ატვირთვა. თუმცა დღეს შევისწავლე რომ მაქსიმუმად რომ ორი ვიდეო დაიდოს. ხო და დღეს ერთ-ერთი ვიდეო იქნება აი ეს ასეთი ტიპის რომელიც შეეხება პატრულირებას და პლუს მისიების გაკეთებას და ნუ რაღაცა თემებზეც ვისაუბრებ და ასევე მინდა აღნიშნო რომ ერთი წუთი თქ რაღაცა მესიჯი მომივიდა, ნუ ახლა ერთი წუთი კონუკა ეგარაფერი ნახე უკვე. ასევე მინდა აღნიშნო რომ აბედით ორ ლეველზე სეზონ პასი ვფიქრობ რომ კარგი არის წაგნავდი პანდას ერთად კრიმინალებში და ნუ მაგიტომ და კრიმინალებში აღარ ვიქნები რა. დასაკლებით პოლიციაში მისია გვაქვს გასაკეთებელი ის რომ ერთი წუთი ხო აქ პაკრეშკა კრიმინალის მანქანის ამას გავაკეთებ ახლავე და მანამდე კიდე ბაუნთი მაინტერესებს ვისამდე ნაკი, იმიტომ რომ მისია არის ასეთი რომ უნდა დავაპატიმროთ $1500-იანი და 2000 პლუსიანი. რაც ამ ძალიან კარგი, მაგრამ აი ორივე პანდა მე წინა ვიდეოში თამაზე გამოვხოლე ყურადღება ჩემოწმაო რა. აი თამაშის მართლა არის ის უეჭველზე უეჭველი ვიცი და მას გავასწორებ. ბატონო პანდა წინა ვიდეოში. აუ. იცი ხმათა პარზია თამაშის. აა. ზომეთ არ მომწონს. აი ეს ახლა კარგია. აი წინა ვიდეოშიც გავამახვილეთ ყურად ჩეთერია ჩვენს მაჩი, იცი? აბა, ვინა რანაირად. როგორ? ჯოყურე მანქანა რო გაგდებს, ესე იგი თამაში ჩეთერია. ო მაი კუტენეს. გაგდეს მანქანა შენს? პოლიციაში გადავიდეთ? ნახო, და ჯეკი მანქანაში, და ნახე. ო, ანდას საგდეს. აი გადავიდეთ ახალ სერვერზე წავედით. მოგეთ მეგობრებო, შემოვედით ახალ სერვერზე. ოღონდ აქ უფრო მაგარი სიტუაცია, ბევრი კრიმინალია და პარალელურად აქ ბაუნტები ვნახოთ. 1900 ბაუნტი. 1900 და მოდი 750-იანი გავაკეთოთ ჯერ. გარდა ერთი წუთი, ანუ აქ პრობლემები უნდა დაუჭიროთ მანქანასო. კაი, ჩემოწმო, კაი. ანდა, შეგიძლია შენ რო კრიმინალებს გადახვიდე. რა პრობლემაა? კარგი. კრიმინალებში მანქანა ჩამოვიდე, ჩემოწმო. და მე მოგხედო. პრობლემებს ჩაგიჭუტავ. და აი დუოში მარტივად გაკეთებთ მისიებს, აი სოლოზე მისიებს გაკეთება არის ცოტა რთული. აი წინაზე მაგათად სადა ხარ, აბა? ბიჭო. შენ ხარ გონგონ მისატყავს, აა? დამადო თავში დამაჯი ხაცებით. ქალბატონო. ქალბატონო, ძალიან თქვი. შეეშვით ქალბატონო. აუ რა. ამა როგორ დაგაპატიმინა, ძმობას გაფიცეთ მეკარი. აი ამა როგორ დაგაპატიმინა, ბიჭო. შეხედე თოლებსი დააკვირდი, ბიჭო, ამას შეხედე. ამა როგორ დაგაპატიმინა, პანდა? სადა ხარ? ციხეში ნული წამიდა, შედა გამოდივა. დავაი, მიდი. მე გამოგიყვანა ხა აქედან, გაიგე? შეიძლება ყანელი თუ მეორე ტიმო ნო ნო ფეხით უნდა დავიდეთ ხო ფეხით გამოიცა ვითი მე როცა დაარა თქო ანდა დამოდი ეხა ყორე ყორე დღე უნდა გადავატანოთ მოგდევს ეგ გამოგიგდება დამოდი შემოდი მალე გათი მალე ნიჭო დაჯე? დამჯექი? აბა კარგად იყოს. ეა ბეთ კაპი კარი მენა. დავაი, იმენა ცოტი პოლიცელი გავჭერთ, მაგრამ ეხა მომისმინე. ქიფორ $10-ად გასაგებს მოგცემო, მაგარი კაცია. დაჯე ეხა ამაზე. კი. აჩა ხა უნდა ჩაუჩუტო. მენო მეშ. გავაკეთე მისია.
იგარი კაცი ხარ. კაი, ახლა გიო, შენ მის რა არის? აი, ბაუნთი აგრო ხა 750, მე მანამდე 500 დავაპატიმრე, გაიგე? აგე უკან მოგდეს, კაცი. ვიდი, ვიდი. ესეც გავაკეთე. აი, ახლა ამას ვიზავ მე ამისიას. და აა, სადღაც გადავარდი, ბიჭო. ბიჭო. ვაი. მე ვაშინ წავალი იქნება რა ჩეკოტეჩი ვაში ავიღებ ბაუნსებს ტიკეტს და ეს ქართველია მგონი ქართველია ქართველია მგონი გამარჯობა თქვა გამარჯობა ერთი წუთი გამარჯობამდე 20 წამია დარჩენილი გამბანდა ზარვა სვანი ზარვა ზუდა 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 აა ეს არა ქართველი არა ქართველი სვანი მახსოვს სახელი ჩემზე სვანი გახსოვს სახელი კარი ბრო ღია დატოვა საქაე. ჩემი რა გააკეთათო? აი, გადი, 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 ძმა, დაგვანებე თავი სიმონე. ანა. ო. ნახე რას ვღადავებით მძარცველს. უღურე, უღურე, უღურე. აი, ჩემოცმო. ვაუ! ყوار გადავ, მისია შევასრულე. 2200 ბაუნტიანი მისია გავაკეთე. 750-იანს გაკეთებს რაღა უნდა ბიჭო. აუ მისიები ისე კეთდება ბიჭო, თავიდან ცოტა მოგვერთულას თემაში, მაგრამ დუო გინდა და ისე ეძა. არა, ხა, რეალურად მაგასაც ჩაუჩუტავ პრობლემს, პრობლემა არ იყო, მაგრამ იზია, ბრო, იმენო. აა ასორებს რა ამათაც მისია აქვს გასაკეთებელი და ბევრი არის კრიმინალის თემაში რა, ეგ ასორებს. ძალიან მიხარია, ჩემო ძმაო, შევედი, შევედი და მანამდე მიალაიქეთ სასტავ ვიდეო და გამოიწერეთ არქე უეჭველზე, უეჭველი, მეტყვი, ახალ წელს ძალიან მაგარია სიახლეები. გელოდებათ, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ამას ბაუნტი არა აქვს? აუ, არა აქვს ბაუნტი, დრო. ბაუნტი არა აქვს, ჩემობანდა არ და ტიპი დავაპატიმრე, ბიჭო. აა, დრო დავუთმე და ბაუნტი არა აქვს. გამიგე? აუ, 750 ბაუნტი უნდა აგროვო და დაგაპატიმრო რა. 750, 750 ბაუნტი. ჩემოცმო, არჩენ არ გაქვს 750? აوار ჩედო. აი, აა ჩემოცმო, აი. აა, ოკეი. ნაა. მე დავიდა. იმან კარები რატო არ ჩაკეტე მანქანას არ ვიცი, მაგრამ ის ჰოკეი. დავიძრათ. ის მისია რა კარგად შევასრულე, გამისორდა ბატონო ბანდა. გამისორდა, გამისორდა. აკ ვეძებოთ ხალხი. ხო და დღეს შევეცდები რომ დავდო გლიჩები რა. იჩების ეპიზოდი მეტყვი ხალხი ითხოვს. ითხოვს და რა გავაკეთო? ვაუ, ეხა გამახსენდა. თქვენ 23000-ზე რო ავედით ისე? დადი. ხო. აა, ის მოხანა რო შეშეფულია უკვე და შეიძლება გადავხსნა მაგისი. ვიცი, ახლა და აუმიგდო შეტყობინებაში. და ეს რა იმას აკეთებს რომ გავძარცო მე, ბაუნსის ეგრევე ავიღებ. და აა, გადავსო, დავაი, დაჯე. შენ რა წამოიყონო იმ ხანა? მე ისე შეუტყვი. აი, შეიძლება ეს მონკანა, ჩემ წელი. კი, მოგიყვანო, შეიძლება. ეხა ასეაო? შეუტყვი შევიყიდი მე და მოვა. და იმ ხანა კაკრას აკეთე წამოიყონე და გადამაგა. აა, ვერ ვატარებ მონკანას. რატო? იმიტომ რომ მეორე კაცის უნდა მიჭდეს როგორც ის. დანეგერ დამიწერა. უბრალოდ სვანი არის ჩვენი ქართველი და დაუწერ და მოვა. დაჯე. სად მიყავს? მე მიყავს ე. აა, საერთოდ წავიდე მაქეთ წამოიყანე და მანდრო ბაზარი. ხო, ის რეპიტელი რო აყენე, მაქეთ კი მიმალე იქ მანქანა. დავაი, მანდ კი მიდივარ. მე მოდი. ენო, ენო გააჩერე მანქანა. მიდი. აბა, სად ხარ ე? ქედაო? რა უნდა ქნა? დამელოდე. დავა, მინდა რა ხდება? ეგა, დავა, ვიძარცავთ. დამიდება რა შუბა? Oh my god, кеში. кеში. რამდენი წელი, რამდენი წელი? დაღაჭე ფული, დაღაჭე. არა, აუ, შვანი დამისტა გული. რამდენი წელი? 2200, 2400, 2600. მაგდენი აიღეთო? 3000, 4000, დავა.
კიდე ამდენი გაქვს ამდენი ბიჭო ძირსაც იყია ფული ძირსაც $100 იდება დავა კიდე აბა მერე მე რო ჩავაბარებდი რო ჩავაბარებინა და რო არ გაგეძარცო რა მოხდებოდა ე რო ჩაგები ა ეგ აქვს ეგ რო სტავარი და ხა აბა რამდენი და ჩამდენი აბა რამდენი მოხდა 5000 ხუთი 6000 9000 რაო 9000 მაგდენი გაიტა და მაგდენი გაკეთე 10000 ჩადი მერ გაიტან ჩადი სიო ეგა ოჩა აი შეიძლება და პატრონი ჩამე ფული იყრება ე ხო აი ეგა 13000 რა დაიყრება ფული ბიჭო მანქანიდან ვითომ მანქანიდან იყრება რა თქვა ანუ მანქანას ეს გატეხილი რო არის რა რომ მიდი ხო ხა იყრება და და ხა ამ დიხანი იყრება ეს და პიცოთი და რაღაც სამოჩავარი თავობარ ეხა შერაუნდს შერაუნდა უყო მაგას ახლა ნახა იგი უკვე ეგაც ანუ მათ ეს გაკ უკვე 13400 იავი უკვე კი რა ამბავია ძმა მომისმინე ეხა რა დაგაპატიმო ბაუნტი ამდენი გეკეთა 500 დავე აი ეხა კიდე 250 წამადე რე შუბია პოლიცია გადამეღობა ბიჭო ხო პოლიცია გადაჭარჩა პოლიცია გაწიე ძმა ვერტალიოტი ჩამიგდო წინ შენ დასწიცავარ გამოიყვანე მე მაგალითად მოუგარეთ 50 წამში ვერ მოასწრებ მიყვანას ვაი ეს ხალხი თუ ავატარი იყოს ყველა სწიცავარ რა ვერ მივიყვან ბიჭო აქედან აი რა რა როკარი მიგაზავს წინ. აი, აი რა, რა უნდოდა ეხა იმ ფურ რა ნერვებს მიშლიან, ტო. ეხა საფეთქდება, ხო? ხო. მოასწრებ, მოასწრებ, დავაი. მიდი, შენია. ადანებდი. 17, 16, 15, 14, 13, 12, 11. მე მოვიყვანე ხა რა უკნა? გამარჯობა და წერები თქვენ და წერე. თანხა გადმოიტანეო, თანხა გამოიტანეო. აღარა თანხა მოიტანე. და რა რა რა. აა გადმოიტანა. აუ ამას რა გამოდა? ტო დავაი დაგაზე ხაკიდან. აუ არ არ ქონდა ბაუნტი არც ამას მიდო. კაი, ბაუნტი ამდენი გაქვს, ვერაგო, ე? რა ცოტა მოგიმოდა? დავა გაძარცვი რაღაც რა. და ჯიბოდა დავა მიდი. ყორღადო, რა საინტერესო ეპიზოდი გამოდის არა სასტავო. იხტიხტია. რამდენი წაიღეთ ახლა? 13400 და პლუსი გზაში დაყრილები რაც იყო, ეგენ თავი. ჩემი. და ეგრევე მოგცახოთ ახლა ეგრევე. ე. ბანკი რა, მაგრამ კეი კარდი არა მაგრამ მოდი თუ ბანკთან და თავზე. ეჰე. აა ეს თავი. დავა. ბარცი, ბარცი მოგცემდა წაიღე. ოკეი. მოვიდი მაგდან. დათხარ? დაგე ბარათი? ვარ, ცუდი პოლიციელი ვარ ამგამე, ბარათი და ყველაფერი მოვიდა. დავაი, მიდი დაწე. ეს მონსტერ ტრაკი რა ადგინდა პანდა? ჩამოვიდა. შეთქო, მიდი ძმა. დავა, მიდი. ეხლა უნდა დაუჩალიჩდეთ ჩვენ რომ ეგ გავიტანოთ და შეიძლება სტრაფად ჩამოძმაო. და მერე შემდეგ ლოკაციაზე, ნუ მომენტ ხომ ისა გაკეთებ და გაბატენ ფიქრებს და. პოლიცია შემოდის. პოლიცია შემოდის. არ მაქის. იარა გერგა? არა. თუ გერ გადარჩები? კი. იქნებ კიშულ რა მენე ეთე. No, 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 no. Stop. No, არის როლო. ქართველია. არის როლო. ისინი მაქვს შეუთხე იმაქ თუ რამე ეგრე. ხო, რა არის მაქვს. არის როლო, თქო და კაიო, დავაი წამო. ქართველი იყო, რას ვფიქრობდი? რო გამოხარ მითხარი, რო დაგაპატიმრო. რამდენი გაქვს ბაუნტი ახლა? 500 აა 500 იმაქ ის. გამოდიხარ ციხის გარეთ, გამო. აა
ჩა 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 Oh, chica, malo, but thanks, bro, thanks, bro. Malo, but that was a business, bro. Ragazzi, I got memo going to come back to you. The train comes to the book. Mm-hmm. Oh, she memo going to squat the pig on a shenik. She can throw it out, yeah? Oh, chica, I got to see. Oh, Miss Malova, madam. Bicho, can I tell Miss Abigail? Get it. Shoot it, get down here. But I'm going to be through a time access. Oh, and I see immediate six pairs of them. I'm going to be able მაგალითად, მეგობრებო, დღეს უსურვეს იყო, მე და მოგეწონათ, დატოვეთ ლაიკი, subscribe-ით და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ვიდეოში, თუმცა ჰაჰა, თქვენ გონეთ დამოუწყდა. არანაირად, სწორად გლას მოხდით. მეგობრებო, პრომო კოდთან დაკავშირებით, პრომო კოდი იქნება აი ახლა რამდენიმე წუთში მე უბრალოდ ვნახავ და გეტყვით ახლა. მეგობრებო, პრომო კოდი არის PNNQ, ანუ აი ესე იწერება პრომო კოდი, აი ესე PNNQ, ანუ PNNQ. აი ესაა პრომო კოდი. PNNQ კიდევ ერთ გავანა ნუ პენი ანუ PNNQ შედით Robux GG-ზე რომელიც მული არის აღწერაში და რეგისტრირდით აუცილებლად მაგ ლინკით რომელიც აღწერაში ამოცემული სარეგისტრაციო მული ეწერება გადადით ჩვეულებრივად და დარეგისტრირდით და მაგის შემდგომ კი გააქტიურეთ პრომო კოდი ასევე ვიდეოს დასაწყისშიც ვიძახით თუ როგორ უნდა გამომუშავოთ Robux-ები და მიხვევით მაგ ინსტრუქციას ვინც ახლები ხართ ვინც ვერ რეგისტრირდებით ტელეფონით დარეგისტრირდით მოგეთ ჩვენთან სასურა email-ი გემშვიდობებით Mailfly და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და პარალელურად პანდას არხეც იქნება აღწერაში და გამოიწერეთ ახლა კი წავედი მე და წარმატებები